მოგესალმებით. ჩვენი პოდკასტების ციკლის ფარგლებში ქრისტიანობა და თანამედროვეობა ვაგრძელებთ დისკუსიას, თუმცა დღეს მოდერაციის პასუხისმგებლობას ჩემ თავზე ავიღებ. მე თამთა მიქელაძე ვარ სოციალური სამართლიანობის ცენტრიდან. დღევანდელი ჩვენი პოდკასტი მიეძღვნება თემას ეკლესია და პოლიტიკა საქართველოში და დღეს ჩვენი დისკუსიის მონაწილეები არიან თეოლოგიის დოქტორი ზურა ჯაში, თეოლოგიის დოქტორი მილიან გამრეკელაშვილი და ეკლესიის ისტორიის მკვლევარი შოთა კინწურაშვილი. დღეს ვსაუბრობთ ბოლო კვირებში საკმაოდ გააქტიურებულ თემაზე, რომელიც წინასაარჩევნო პერიოდში ქართული ოცნების გაკეთებულ განცხადებას უკავშირდება მართლმადიდებლობის სახელმწიფო რელიგიად გამოცხადების შესახებ და ის შემდგომი მოვლენები თუ განცხადებები, რომელიც აი ამ კამპანიას მოყვა. დღეს ჩვენ შევეცდებით, რომ უფრო ვცლად ვისაუბროთ სახელმწიფოსა და პოლიტიკის, სახელმწიფოსა და ზოგადად პოლიტიკური ძალაუფლებისა და რელიგიური ძალაუფლების მიმართებაზე და ავხსნათ ეს საკითხები არამხოლოდ პოლიტიკური ფილოსოფიის გადმოსახედიდან, არამედ თეოლოგიის გადმოსახედიდანაც. წინასაარჩევნო კონტექსტებში, პოლიტიკური კრიზისების დროს თუ ზოგადად პოლიტიკურ პროცესებში ეკლესიის ფაქტორი ყოველთვის აქტიური იყო და დასუსტებული პოლიტიკური ელიტები, რომლებსაც ჰქონდათ ლეგიტიმაციის კრიზისი, ყოველთვის ცდილობდნენ ეკლესიის რესურსის, საზოგადოებაში არსებული ნდობის გამოყენებას და პრინციპში ეს ტენდენცია ჩანდა როგორც წინა ხელისუფლებების დროს, ჩვენ შეგვიძლია გავიხსენოთ ყოფილი კომუნისტის ათეისტი ედუარდ შევარდნაძის მონათვლის ცერემონიალი თუ სააკაშვილის პერიოდში, განსაკუთრებულად 2007 წლიდან, როცა პოსტრევოლუციურ მთავრობას ლეგიტიმაციის პრობლემები შექმნა, ეკლესიის ჭარბი დაფინანსებისა და რიტორიკაშიც რელიგიური შინაარსების დაბრუნების ტენდენცია. თუმცა ეკლესიის და სახელმწიფოს შორის ასეთი ჰარმონიული ურთიერთობები მგონია რომ გამორჩეულად თვალსაჩინო ქართული ოცნების მმართველობის დროს იყო, რამაც მთელი რიგი დაძაბულობებიც წარმოშვა. თავდაპირველად ეს დაძაბულობები ჩანდა რელიგიური უმცირესობების ნაწილში, როცა საკმაოდ პრობლემური გადაწყვეტილებები თუ პრაქტიკები გამოვლინდა საქართველოში, მაგალითად ქართველი მუსლიმი თემის მიმართ რელიგიური შეუწყნარებლობის შემთხვევები, რომელსაც ადგილობრივი სასულიერო პირები ამართლებდნენ სწორედ მათთვის მნიშვნელოვანი პოლიტიკური დროის დადგომით, ხო, როცა სწორედ მათ უნდა განესაზღვრათ ადგილზე წესრიგი, ხო, და სწორედ ეთნორელიგიური ნაციონალისტური პოლიტიკა გაეტარებინათ ადგილებზე, თუ მან ისეთი მძიმე ფორმები მიიღო, როგორიც არის კონტროლი სასულიერო პირების, ჩვენ შეგვიძლია გავიხსენოთ სავარაუდოდ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მიერ გავრცელებული კრებსები, სადაც სასულიერო პირების პირადი ცხოვრება გამოვლინდა და გავრცელდა ძალიან მძიმე საზოგადოებაში, თუ გავიხსენოთ იგივე დეკანოზე გიორგი მამალძის საქმე და მასთან დაკავშირებული სკანდალები, სადაც სახელმწიფო ინტერვენციაც ამ საქმეში ძალიან მძიმედ ჩანდა და საკმაოდ მძიმე რეპუტაციული ზიანი მიიღო საპატრიარქომ. ამას მოყვა იგივე ჭყონდიდის ეპარქიაში არსებული დაძაბულობები, რომელმაც ასევე ძალიან მძიმე ფორმა მიიღო და სადაც ირიბი მონაწილეობა სახელმწიფოს მხრიდან ასევე ჩანდა. ამიტომ აი მჭიდრო დაახლოებამ ჩვენ დავინახეთ, რომ საკმაოდ მძიმე ფორმებიც მიიღო ბოლო პერიოდში. თუმცა მთლიანობაში უნდა ვთქვათ, რომ საქართველოში დემოკრატიის მშენებლობაზე როცა ვსაუბრობთ, სეკულარიზაცია და სეკულარიზმის პრინციპების დაცვა ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, ხო, ერთის მხრივ სეკულარიზმის პრინციპის დაცვა მნიშვნელოვანია ურთიერთჩაურევლობისთვის, როგორც პოლიტიკური ძალაუფლების ეკლესიო ცხოვრებაში, ისე თავად ეკლესიის
საჯარო ცხოვრებაში. ეს ჩაურევლობის პრინციპი, სახელმწიფოს რელიგიური ნეიტრალიტეტისა და ინკლუზიურობის პრინციპი ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ სახელმწიფომ შეძლოს განსხვავებული ჯგუფების თანაცხოვრების ორგანიზება და უსაფრთხოების დაცვა. ხო, ან თუმცა ამის მიღმა სეკულარიზაცია არის მნიშვნელოვანი პროცესი, რომელიც პირადი და საჯარო, რელიგიური და საჯარო სივრცეების გაყოფას, ცოდნების ემანსიპაციას უკავშირდება, სადაც აკადემიის საჯარო სივრცის როლი ძალიან მნიშვნელოვანი ხდება კრიტიკული, პლურალისტური აზრის ჩამოყალიბებაში და შესაბამისად უკვე საერო ცოდნაზე და კონსენსუსზე დაფუძნებული პოლიტიკის წარმოებისთვის. ხო, ამდენად იმის გამო, რომ საქართველოში პოლიტიკურმა ელიტებმა ვერ მოახერხეს ასეთი ინკლუზიური, ნეიტრალური კოლექტიური იდენტობის შექმნა, ხო, რომელიც ყველა ჯგუფს მისცემდა ადგილს, ყველა ჯგუფში აქ არამხოლოდ რელიგიურ, ეთნიკურ, ლინგვისტურ, კულტურულ უმცირესობებს გულისხმობ, არამედ განსხვავებულ პოლიტიკურ იდეოლოგიებსაც, და ისინი სარგებლობდნენ ეთნორელიგიური ნაციონალიზმით, ხო, ამ იდეოლოგიით, რომელიც იმათ თუ ვინ ვართ ჩვენ ხალხი, რომელიც ამ სახელმწიფოს აფუძნებს, განსაზღვრავს არა ვიწრო ეთნიკური და რელიგიური მარკერებით, არამედ უფრო ფართე ინკლუზიური გაგებით, ხო, როგორიც არის მოქალაქეობა და ის მრავალფეროვანი კულტურა, ჰიბრიდული, სინთეზური კულტურა, რომელთაც შეიძლება აღიწეროს ჩვენი საერთო კულტურა. ჩვენ ხედავთ, რომ აი ეს გაგება, თუ ვინ ვართ ჩვენ, მუდმივად ვიწროვდება და განსხვავებული იდეოლოგიები, განსხვავებული ცოდნები, განსხვავებული მოსაზრებები, თუ განსხვავებული ეთნიკური და რელიგიური ჯგუფები უფრო ნაკლებად ახერხებენ აი ამ საერთოობაში, პოლიტიკურ სისტემაში საკუთარი ადგილის მოძებნას. და ეს უმრავლესობის ლოგიკა, ძლიერის ლოგიკა მუდმივად განდევნის როგორც ეთიკურ, რელიგიურ, ისე პოლიტიკურ ველზე განსხვავებულ ხმებს და ახალ ალტერნატივებს, ხო? ხო, თუმცა ცხადია, რომ ეკლესიის მაღალ გავლენებს და ნდობას აქვს არამხოლოდ პოლიტიკური ახსნა, არამედ სოციალური ახსნაც. საბჭოთა კავშირის გრევის შემდეგ აი ამ კოლაფსმა, რომელიც ჩვენ საზოგადოებაში შეიქმნა, რომელიც ჩვენ ვიგრძენით ჩვენს ყოველდღიურობაში, ჩვენს სოციალურ ცხოვრებაში, ხო, როცა სოციალური დაცვის, სოციალური უსაფრთხოების საბაზისო გარანტიები წაგვერთვა და დაიკავა ადგილი აი ამ სოციალურმა უიმედობამ და სასოწარკვეთამ, რელიგია და რელიგიური პრაქტიკები, რელიგიური სივრცეები ნამდვილად გახდა ადგილი, სადაც ადამიანები ახერხებდნენ გარკვეული მხარდაჭერის მიღებას, სოციალიზაციის მიღებას და საკუთარი გამოცდილებების გაზიარების შესაძლებლობების მიღებას, რამაც ნამდვილად გამოიწვია რელიგიურობის აღზევება საქართველოში, ისე როგორც სხვა საბჭოთა სივრცეებში. და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს მყიფე წყალწყალა დემოკრატიები, რომელიც პოსაბჭოთა სივრცეში შეიქმნა, მათ ვერც ახალი ტიპის ნაციონალიზმის შემოგვთავაზეს, რომელიც უფრო ინკლუზიურ, ნეიტრალურ, ხო, შინაარსებს დაეფუძნებოდა და ვერც სოციალური ალტერნატივები, ხო, რის გამოც რელიგიური ცხოვრება, რელიგიური ინსტიტუტები გახდნენ ერთგვარი ალტერნატივები აი ამ სუსტი კეთილდღეობის თუ სუსტი დემოკრატიის სახელმწიფოებისა. ამიტომაც მთელი ეს დიდი ისტორიული კონტექსტი ბუნებრივია, რომ ამ დებატებზე გავლენას ახდენს და დღეს ჩვენ სწორედ აი ამ საკითხებზე უფრო ფართო ისტორიული კონტექსტებით ვიმსჯელებთ. და პირველი კითხვა, რომელიც დღეს ჩვენს სპიკერებს მინდა რომ დაუსვა, ხო, ეს არის აი ურთიერთობების მოდელების და პრაქტიკების ანალიზი. ხო, აღწეროთ, როგორი იყო სხვადასხვა ხელისუფლებების დროს სახელმწიფოს და ეკლესიას შორის ურთიერთობები, რა სტრუქტურული განსხვავებები შეიძლება მოვიხელთოთ აი მართველობის სხვადასხვა პერიოდების ანალიზის დროს და როგორია თქვენი აზრით თავად ეკლესიის პოზიციები და მისი გავლენები საჯარო ცხოვრებაზე, საზოგადოებაზე, აი მართლობის სხვადასხვა ფაზაში. გთხოვთ ზურა, თქვენ გასცეთ ამ პირველ კითხვას პასუხი. მოგესალმებით.
რუბის მადლობა მოწვევისათვის. ძალიან საინტერესო თემა არის, ძალიან პრობლემული, აქტუალური. რაც ეხება მოკლე მიმოხილვას იმ პერიოდისა, როდესაც საქართველო მოიპოვა დამოუკიდებლობა და დაიწყო სახელმწიფოს და ეკლესიას შორის გარკვეული ურთიერთობის დინამიკის განვითარება. ეს დინამიკა თავისთავად ძალიან საინტერესოა და მას ალბათ ჭირდება უფრო სერიოზული კვლევა, რაც ახლა ამ ეტაპზე ჩვენ ვერ შევძლებთ, მაგრამ ცოტა ჩაუღრმავდეთ ამ ისტორიას. ალბათ მას ჭირდება სათანადო დისერტაციების დონეზე, ალბათ კვლევა, სადოქტორო დისერტაციების, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო და ბევრი წყაროების გაანალიზება საჭირო. მაგრამ ახლა ზოგადად რომ მიმოვიხილოთ, ხა პირველ ხელისუფლების შემთხვევაში, თქო ზვიად გამსახურდება, ისე იყო პრეზიდენტად, იქ ჩვენ ვერ დავინახავთ რაიმე ტიპის გამოკვეთილ მყარად ჩამოყალიბებულ ურთიერთობას ინსტიტუციურ დონეზე, ანუ სახელმწიფოსა და ეკლესიის როგორც ინსტიტუციას შორის. უფრო მეტიც, ეს ურთიერთობა იყო ძალიან კონფლიქტური, განსაკუთრებით საპატრიარქოს მხრიდან, პირადად პატრიარქის მხრიდან, და ეს პერიოდი მართლა იმსახურებს, რომ საგანგებოდ იქნას გამოკვლეული და ფაქტები დაიდოს, ვთქვათ, როგორი იყო ეს ურთიერთობა, იმიტომ რომ ამან ჩამოაყალიბა მთელი შემდგომი ისტორიის, ასე ვთქვათ, საფუძვლები. ფაქტიურად უპრეცედენტოს ვერ ვთქვი, მაგრამ ძალიან იშვიათი პრეცედენტი შეიძლება ვნახოთ ისტორიაში, როდესაც პატრიარქი გამოკვეთილად უჭერდა მხარს არსებული კანონიერ ხელისუფლების ჩამოგდებას და მან მხარ დაუჭირა, თქვათ, ისეთ კრიმინალს, როგორც იყო ჯაბა იოსელიანი, თენგიზ კიტოვანი და ასე შემდეგ. და შემდეგ უკვე, როცა ჩამოდის ედვარდ შევარდნაძე და ხდება პირველი პირი ქვეყნის, უკვე ხდება რაღაცნაირად გახსენება იმ საბჭოთა პერიოდისა, იმ საბჭოთა პერიოდში არსებული ურთიერთობისა, რაც არსებობდა, თქვათ, ყველა საბჭოთა კავშირში არსებულ რელიგიურ თუ ეკლესიის, ასე ვთქვათ, მეთაურებსა და სახელმწიფოს შორის ის შეხმატყვილებული ურთიერთობის გახსენება, აღორძინება, თუ ოდესმე დავიწყებულიც იყო, ეგეც არ ვიცი. და ვიღებთ გარკვეულ სიმფონიას, ახალი, ამას შევუწოდოთ ახალ ქართული სიმფონია სახელმწიფო და ეკლესიას შორის, ეხ პარალელურ გავავლეთ ბიზანტიურ სიმფონიასთან, რომელიც სრულიად განსხვავებული ბიზანტიისაგან, მაგრამ მაინც სტრუქტურულ მსგავსებას ამჟღავნებს, რა თქმა უნდა. ეხლა აქ როგორი ის იყო, საინტერესო არის, რომ თქვათ, შევარდნაძის პერიოდში სახელმწიფო უყურებს ერთი პერსპექტივიდან ამ ურთიერთობას და თვითონ საპატრიარქოს ინსტიტუციიდან სრულიად სხვა ახსნა და სხვა გამართლება აქვს ამ ურთიერთობის. აქ მინდა დავაზუსტო, რომ მე ვისაუბრებ საპატრიარქოს და ხელისუფლების ურთიერთობას, ვინაიდან დღეს ძნელია მის თქმა, რომ ეკლესია როგორც ინსტიტუცია, მართლმადიდებელი საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია, მის მართვაში, როგორადაც უნდა არის გათვალისწინებული მისი მართვა გამგეობიდან, მონაწილეობენ ეპისკოპატი, ეპისკოპოსები და ეპარქიები სრული უფლებით, რაც მათ ეკუთვნის წესით, ყველაფერს წყვეტს მთელ პოლიტიკას, ეკლესიისა და საპატრიარქო. და უცნაურია ისიც, რომ თვითონ მელმე ეპისკოპოსი აიმე საფუძს გამოცემს, ეხლა ხან იყო ერთი ეს შემთხვევა, საპატრიარქოს აწერს მას, რაც სრულიად გაუგებრობა, მაგრამ ეს ცალკე თემა. ამიტომ აქ შეიძლება ვისაუბროთ სწორედ საპატრიარქოსის და სახელმწიფო შორის ურთიერთობას, ხელისუფლება შორის ურთიერთობას. შევარდნაძის პერიოდი გამოიკვეთ, ესე ვთქვათ, ხასიათდება იმით, რომ ვთქვათ, შევარდნაძე ცდილობს, როგორც ხელისუფლებმა აკონტროლოს გარკვეულწილად ეკლესია, მოახდინოს თავისი გავლენა, მაგრამ მითხოვს, ასე თქვა, საპატრიარქო თავის მხრიდან გარკვეულ, ასე თქვა, პრივილეგიებს, გარკვეულ თავის ინტერესების დაკმაყოფილებას. ხელისუფლებას ამდენს უნდა ლეგიტიმაცია, ბუნებრივია, ახალი ხელისუფალი შეიძლება კანონიერ ხელისუფლება ჩამოაგდო და მას სჭირდება გამყარება თავისი, ასე თქვა, ძალაუფლების, მისი ლეგიტიმურობის დამტკიცება. ამაში საპატრიარქო, ასე ვთქვათ, ეხმარება, გვერდში უდგას, ასრულებს, ასე ვთქვათ, მისი მსახურის როლს ამ თვალსაზრისით. და ფაქტიურად პირველად, აი ეს ძალიან საინტერესო, რომ საპატრიარქოს წონა, როგორც ასეთ საზოგადოებაში, მორწმუნე საზოგადოებაში პირველად, პირველ რიგში, აი ამ პერიოდიდან იწყებს, ასე ვთქვათ, ეს წონა მომატებას და რაღაცა ფაქტორად ყალიბდება. მანამდე ხელ მე მახსოვს, რომ ეკლესიაში დავდიოდი და საერთოდ არ გვაინტერესებდა ჩვენ, ვინც ახლა იგი ზვიადის პერიოდში პირველად მოვედით ეკლესიაში, რას ფიქრობდა პატრიარქი ან საპატრიარქო, ეს ნაკლებ როლს ასრულებდა ჩვენთვის, ჩვენს სულიერ ცხოვრებაში, შეიძლება ადგილობრივ მოძღვართანაც კი არ ქონდა ესეთი მჭიდრო ურთიერთობა, უფრო ძალიან თავისუფალი და პლურალისტური, და ესეთი, ეს იყო, ღია იყო ამ დროს ეკლესია
თვითონ მრევლის დონეზე და სამოდელების დონეზე, ეს კონტროლი ზემოდან, საპატრიარქო დონეზე, მისი ეს წორხაზოვან პოლიტიკის გატარება არ ხორციელდებოდა. სწორედ შევარდნაძემ ეწყება ახალი პერიოდი. თვითონ ეკლესია და სახელმწიფო შორის ურთიერთობაში ერთი მხრივ და მეორე თვითონ ეკლესიაში და ცხოვრებაშიც. ანუ საპატრიარქოს ეს ავტორიტარული მართველობა ძლიერდება თვითონ ეკლესიის შიგნით უკვე შევარდნაძემ. ვინაიდან იღებს ძალაუფლებას სახელმწიფოს მხრიდან საპატრიარქო, თანხებს, ასე ვთქვათ, ეს ბიუჯეტიდან ხდება მისი დაფინანსება, დახმარება, ყველანაირად ხელშეწყობა და ასე ძლიერდება ეს ინსტიტუტი. შემდეგ სააკაშვილის პერიოდში კვლავ პრობლემა ლეგიტიმაციის ხელისუფლების მხრიდან კვლავ იგივე ეს თამაში მიდის, მაგრამ განსხვავება ის არის, რომ სააკაშვილის ვთქვათ, ხელისუფლების იდეოლოგიურ ხაზი ეს გამოკვეთილად ლიბერალური და პროდასაული, თუმცა პროდასაული რა თქმა უნდა შევარდნაძეს ქონდა, მაგრამ უფრო მეტად გამოკვეთილი თვითონ საპატრიარქოსთვის არ არის მისაღები და იქ იწყება გარკვეული თამაშები, რაღაც მუდმივად, რომ ერთი მხრივ მიიღონ ის პრივილეგიები სახელმწიფოსგან, რასაც იღებდნენ და კიდევ უფრო მეტად გაიზარდოს, მაგრამ მეორე მხრივ თქვათ რაღაცა შიგნიდან მაინც ძირი გამოუთხან, რომ იტყვიან რაღაც იდეოლოგიურად მაინც ყოველ შემთხვევაში იყო საპირისპირო ხაზი ტარდებოდა საპატრიარქოსთან, ხელისუფლების საპირისპირო. და შემდეგ უკვე გადავდივართ, ვთქვათ, ივანიშვილის პერიოდში, როდესაც უკვე აი ეს ჰარმონია, რაღაცნაირად სიმფონია ადის სულად ახალ დონეზე, სულად სხვა ხარისხია უკვე. ბევრ წილად იდეოლოგიურადაც თანხვედრაშია ამ ხელისუფლების ხაზთან, რომელიც არის რაღაც პროცესი დრო გადის, ახლა ბოლო პერიოდში განსაკუთრებით გამოკვეთილად ანტიდასავლური არის. და ეს სულის თანხდება იმ სულის კვეთებებთან, რაც საპატრიარქოში არის გაბატონებული. თითქოს თავისი ხალხი იპოვეს ამ ხელისუფლებაში ბევრმა მათგანმა, თუ ყველამ არა. და მხარდაჭერაც, რა თქმა უნდა, იზრდება ხელისუფლების მხრიდან საპატრიარქოს, იზრდება ფინანსური მხარდაჭერა, იდეოლოგიური მხარდაჭერა და მივდივართ იმ პერიოდამდე, როდესაც სახელმწიფოს უკვე სურს რაღაც სახელმწიფო რელიგიად გამოცხადებას იწყებს საუბარს. და ну რატომ ახაც რატომ რა мотиваცია აქვს რომ აშკარად მისი ლეგიტიმაცია კვლავ საფრთხის ქვეშ დგას, არჩევნები ახლოვდება და უნდა კვლავ ეს ხმების მოპოვება მორწმუნე მრევლიდან, ეს იმ ადამიანებს გამებს თათვისაც ეკლესია ეკლება ყველაზე სანდო ინსტიტუტად საქართველოში და იწყება ეს კვლავ იგივე თამაშები, რაღაც ეს ვაჭრობა ეკლესიას სახელმწიფო შორის, უფრო დავაზუსტებ კიდე საპატრიარქოს და ხელისუფლება შორის. მაგრამ ეკლესიას ბუნებრივია საპატრიარქოს აქვს თავისი ინტერესები, მას არ აწყობს სახელმწიფო რელიგიად ამ სტატუსით, ასე ვთქვათ, არსებობა, ვინაიდან ეს გულისხმობს სახელმწიფოს მხრიდან ჩარევას, კონტროლს და ბუნებრივია ეს არ უნდა მის დამოუკიდებლობას საფრთხის ქვეშ დააყენებს. საპატრიარქოს პოზიციიდან უფრო მისაღები იქნებოდა არა ცეზარო პაპის ტულე, პაპუ ცეზარის ტულე, ასე ვთქვათ ვარიანტი, როცა პირიქით ეკლესია უფრო მეტად განსაზღვრავს რაღაც პოლიტიკას, თუ კი ამის საშუალება იქნებოდა. და ასე რომ ეს ზოგადად რომ მიმოვიხილოთ, ესეთი დინამიკა იშლება ურთიერთობებს შორის და აუს დღეს რაღაცა ისეთ ფაზაში ვართ, რომ უკვე საფრთხე ექმნება თვითონ რელიგიაში, ეკლესიაში, ასე ვქოს, რწმენის თავისუფლებას ერთი მხრივ, დენად გაძლიერდა ასე ვქო ინსტიტუციურად და საპატრიარქოს ეს ვერტიკალი და მეორე მხრივ თვითონ ქვეყანაში უკვე სახელმწიფოში აზრის თავისუფლებას გამოხატვა, ანუ ყალიბდება ფაქტობრივად დიქტატურა აქეთ. და ეს ძალიან სახიფათ ფაზაში შევიდ ჩვენ, ეს ურთიერთობა საერთოდ ძალიან გადამწყვეტ ფაზაში შევიდა სახელმწიფო ეკლესიას შორის. მადლობა. ჩვენ ქართული ეკლესიის მართლობის დროს ხელისუფლებისა და საპატრიარქოს ურთიერთობის დეტალებს დაუბრუნდებით, თუმცა თუ არის განსხვავებული მოსაზრება ან დამატება, მნიშვნელოვანი დამატება, რომელიც გინდათ როზურას ანალიზს დაამატოთ, გთხოვთ მანიშნოთ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მადლობა მოწვევისათვის თანთან, მეგობრებო, მოგესალმებით, კოლეგებო. მე მინდა განსაკუთრებით ხაზი გაუსვა აი ზვიადის და სხვა ხელისუფალის შორის განსხვავებულ მიდგომებს ეკლესიასთან მიმართებაში. ერთადერთი ეს ამას მინდა რომ ჩავუღმავდეთ. ზვიადის შემთხვევაში ზვიადი არის იყო პოლიტიკური დისიდენტი, მის წარმოდგენებში ზოგადად მას აქვს რაღაცა შუა საუკუნეების წარმოდგენები მისი ტექსტებიდან, როდესაც ხედავთ, ის არ უყურებს მხოლოდ პრაგმატულად ეკლესიასთან ურთიერთობას და ეკლესიას როგორც ინსტიტუტს. ის თვლის ის
რომ ეკლესია მან გარკვეულ წირს უნდა განაახლოს, გაანთავისუფლოს. მის ხედვებში ხშირად იკითხება ასევე ეს წითელი ეკლესიის ფორმულა, რომელსაც აი საბჭოთა ხელისუფლებას და ვინც თანხმობაში მოვიდა, საეკლესიო იერარქია, ეს იწყება 30-იანი წლებიდან ფაქტიურად რუსეთშიც და საქართველოშიც და დისიდენტები განსაკუთრებით, მათ შორის სასულიერო დისიდენტები, საეკლესიო პირებიც წინააღმდეგობაში მოდიოდნენ ოფიციალურ საეკლესიო სტრუქტურებთან, რომელიც აი სტალინის მოდელზე ფორმირდა და ეს ინერციით დღემდე მოუყვება, ხო, ეს საეკლესიო იდენტობა, ეს ურთიერთობა სახელმწიფოსთანაც მათ შორის და რაღაც სახელმწიფოს გაგრძელებათაც კი იყო წარმოდგენილი ეკლესია და დანახული. თუმცა ზვიადი ამ პერიოდში თუ სხვა ხელისუფლებასთან მიმართებაში განვასხვავებთ, რაღაცა მესიანური ფიგურაც არის, რაც არ იყო მაგალითად პატრიარქი ილია მეორე იმ დროს, ხო? ის ამას ითვისებს, როგორც რელიგიური ფიგურა არის, გარკვეული რაღაცა მისტიკური და იმავდროულად ეს მარტვილობის მომენტიც არის, ხო? შემოდის როგორც მოწამე საბოლოოდ, ხო, მის მომხრეებში გარკვეულწილად და ის არის ანტიკოლონიალისტის ჩვენი პერსპექტივიდან თუ დავინახავთ და სხვა ხელისუფლებასთან შედარებით შევარდნაძესთან, რომელიც პრაგმატულად უყურებდა, ხო, მოვიდა კომუნისტი ადამიანი და ერთ დღეში ხდება ქრისტიანი თავისი წარმოდგენით, მართლმადიდებელი ქრისტიანი. მოდის სააკაშვილი გელათში, ბაგრატში ფიცდებს, ხო? მოდის ივანიშვილის ხელისუფლება და სხვადასხვა კი ცდილობენ რაღაც სეკულარული დისკურსი შემოაგონო თავიდან, როდესაც ბიძინა ამბობს, პირველად ამბობს, რომ მას აქვს ნებისმიერ ადამიანს, რომ პატრიარქი როგორც ფიგურა გააკრიტიკოს, ხო? იქნება ის რელიგიური ფიგურა თუ პოლიტიკური ფიგურა ამ შემთხვევაში. თუმცა იმ პერიოდში ჩვენ რაღაცა კონტექსტი უნდა დავინახოთ, შედარებითია ყველაფერი, რომ ის სულიერი და პოლიტიკური ავტორიტეტი პირველ 90-იან წლებში განსაკუთრებით არ გააჩნდა საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს და პირველი ხელისუფლება ზვიადის და მათ შორის ავსტრიზე კოსტავასი და დისიდენტების ეს ელიტა ფიქრობდა, რომ მათ ქონდათ უფლება, მათ შორის თეოლოგიურ დისკუსიებშიც კი შესულიყვნენ და მათი წარმოდგენა შუა საუკუნეებრივი წარმოდგენა იყო, მათი არ იყო სეკულარული. შემდგომში შემოდის გარკვეულწილად სეკულარულ პრაგმატული წარმოდგენა შევარდნაძის, სააკაშვილის და დღეს უკვე ოცნების ხელისუფლების. აი ეს რაღაცა განსხვავების ხაზის გამოწევა მინდოდა ამ შემთხვევაში. მნიშვნელოვანი დამატება იყო. ფიქრობ, რომ განსაკუთრებულად სააკაშვილის პერიოდში ეკლესიის ეკლესიისა და რელიგიურობის ზრდაზე, ეკლესიის გავლენებისა და რელიგიურობის ზრდაზე გავლენას ახდენდა ერთის მხრივ ის სოციალური შედეგები, რომელიც ვარდების რევოლუციის შემდეგ ნეოლიბერალურ ეკონომიკურ ექსპერიმენტებს მოყვა, როცა ძალიან გაიზარდა სოციალური დაუცველობა და ეკონომიკური უთანასწორობა ჩვენ ქვეყანაში და ძალიან ბევრი ადამიანი, აი სოციალური პოლარიზაცია ასევე საკმაოდ მაღალი იყო, ხო, იმიტომ რომ ახალი მართველობა საზოგადოებას ყოფდა მოდერნულობა და არამოდერნულებად და ამავე დროს ძალიან ბევრი ჯგუფი და თაობებიც კი განვითარების, ხო, აი აჩქარებული წინმავალი მატარებლის მიღმა დარჩნენ. ხო, ამიტომაც მგონია, რომ აი იმ პერიოდში მეხარი იმსა, რომ ეკონომიკური ზრდა ჩანდა, ამავდროულად თავად ეს ეკონომიკური რეფორმები პრივატიზაციისა და ვთქვათ ნეოლიბერალურ რეფორმებს ეფუძნებოდა, ვთქვათ ეს გამოიხატა იგივე შრომის კანონმდებლობის ცვლილებაში, საგადასახადო კანონმდებლობის ცვლილებაში, ჯანდაცვის სექტორის სრულ პრივატიზებაში, ხო, რაც ძალიან მეტურთად დააწვათ ოჯახებს შემდგომში უკვე სამედიცინო პრობლემების სახით. მგონია, რომ აი აქედან გამომდინარე სოციალური გამოწვევები გახდა ერთ-ერთი მიზეზი რელიგიური პრაქტიკების ზრდის და ამავდროულად ალბათ უნდა ითქვას, რომ ვარდების რევოლუციის მიერ შემოთავაზებული მოდერნიზაცია იყო ზემოდან ქვემოთ მოდერნიზაცია.
რომელიც ასევე მტკივნეულად მიიღო ჩვენმა საზოგადოებამ, იმ პერიოდის ელიტებს თანხმობა არ უშენებიათ ქვემოთ, ხო, საზოგადოებრივი ჯგუფების დონეზე, რამაც იდეოლოგიური თუ რწმენითი კონფლიქტებიც გააჩინა იმ მმართველობასთან, რაც ასევე ძალიან ეფექტიანად გამოიყენა, ვფიქრობ, ეკლესიამ აი ალტერნატიული პოლიტიკური იდეოლოგიების შენებლობის მიმართულებით. ამიტომ, ხო, ეს ძალიან მნიშვნელოვანია ამ პერიოდის სათანადო ანალიზი. თუმცა ახლა ლოგიკურად გადავდივართ ჩვენს შემდეგ სტუმართან კითხვით, რომელიც უფრო მოგცემ შესაძლებლობას ჩაუღრმავდეთ ქართული ოცნების მართველობას და ქართული ოცნების მართველობის დროს სახელმწიფოსა და ეკლესიას შორის ურთიერთობების დინამიკას, ხო, და ხედავთ თუ არა განსხვავებებს სხვადასხვა პერიოდებში ამ ურთიერთობებში ცვლილების, და შეგვიძლია თუ არა სახელმწიფოსა და ეკლესიას შორის ურთიერთობა ისევ ამ ლოგიკით აღწეროთ, რომ გვაქვს ძლიერი ეკლესია, რომლის ლოიალობის მოპოვებასაც ცდილობს ხელისუფლება, თუ რაღაც შეიცვალა ბოლო წლებში. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმებით დღეს მსმენელებს. ესე იგი, უნდა აღინიშნოს, რომ ქართული ოცნების პირობებში საქართველოს საპატრიარქოსთან და ეკლესიასთან ურთიერთობის მოდელი არის განსხვავებული და ამ მხრივ საინტერესო სხვა ყველა წინამორბედისაგან. 2013 წლის, ასე ვთქვათ, საარჩევნო პერიოდში ეკლესიის შიგნით იყო შემდეგი სურათი. თავად პატრიარქი ცდილობდა, რომ შეენარჩუნებინა ნეიტრალიტეტი და ორივე ბანაკის სასარგებლოდ, ასე ვთქვათ, ემოქმედა, ასე ვთქვათ, ის არ ამბობდა უარს პრეზიდენტთან ერთად დაფიქსირებული იყო, მაშინელ პრეზიდენტთან ერთად დაფიქსირებული იყო საჯაროდ, თუმცა როდესაც ბატონ ბიძინა ივანიშვილს, ასე ვთქვათ, ჩამოართვეს საქართველოს მოქალაქეობა, მან საჯაროდ მოითხოვა მისთვის დაებრუნებინათ ეს საჯარო, ასე ვთქვათ, საქართველოს მოქალაქეობა, თუმცა შიგნით, ეკლესიის შიგნით ეპისკოპატი იყო გაორებული. მოხდა რაღაცნაირად ისე, რომ დასავლეთ საქართველოს, ასე ვთქვათ, ეპისკოპოსები მხარს უჭერდნენ წინა ხელისუფლებას, განსაკუთრებით, ასე ვთქვათ, ქუთაისის და გაენათის ეპისკოპოსი, რაც გარდაცვლილი, და ფოთის, ასე ვთქვათ, მიტროპოლიტი. ქუთაისის მიტროპოლიტი იყო ასევე წოდების მხრივ. ხოლო აღმოსავლეთი საქართველოს, ასე ვთქვათ, ეპისკოპატთაგან ბევრი უჭერდა მხარს ბიძინა ივანიშვილს, მათ შორის გამორჩეული იყო მაშინდელი რუისისა და რუბნისის ეპარქიის ხელმძღვანელი, რომელიც მიტინგებზე დადიოდა და ასე შემდეგ. საბოლოო ჯამში, როდესაც, ასე ვთქვათ, გაიმარჯვა ქართულმა ოცნებამ, ეკლესიამ გასწია სათანადო რიტუალისტური, ასე ვთქვათ, თავის წვლილი შეიტანა მის ლეგიტიმაციაში და შემდეგი ამის შემდგომი ურთიერთობა შეიძლება დაიყოს ორ ნაწილად. პირველი ერა და ნაწილი მოიცავდა თანამშრომლობას, ხოლო მეორე ერა მოიცავდა აუცილებლად კონტროლს და უფრო სწორი იქნება, თუ დავარქვევთ, რომ მეორე პერიოდში ქართული ოცნების, ასე ვთქვათ, ეკლესიის ურთიერთობის მეორე პერიოდში ქართული ოცნების მთავრობამ და ამ ჯგუფმა სცადა ეკლესიის განზარცვა თავისი თვითნაბადი ავტორიტეტისაგან. ხა, რაში მდგომარეობდა ეს საკითხი? თანამშრომლობის პერიოდში ქართული ოცნება აგრძელებდა წინამორბედების ხაზს, ანუ ის უბრალოდ ეკლესიას ჩუქნით და საჩუქრებს, აგრძელებდა მის მოსყიდვას, ვილექსი უმატებდა, ასე ვთქვათ, ამ საჩუქრებს საკუთარ, ასე ვთქვათ, გულუხობასთან მიმართებაში კიდევ დამატებით რაღაც სუბსიდიებს, თუმცა მას მოუწია გადაემტერებინა ეკლესიის შიგნით ყველაზე რადიკალური და ყველაზე ფუნდამენტალისტური ნაკადი, რომელიც მას მანამდე მხარს უჭერდა. ეს მოხდა, როდესაც მიიღეს ანტიდისკრიმინაციული კანონი, რომელსაც ეს მთელი, ასე ვთქვათ, რადიკალური ფრთა ესწრებოდა. ამ კანონის მიღების შიგნით, ეკლესიის შიგნით არსებული, ესე ქართული ოცნების მხარდამჭერთა მთელი ჯგუფი, ასე რომ ვთქვათ, აღმოჩნდა გაწბილებული. ამის შემდეგ, ეხლა აქ სათანადო ყურადღება დავუთმოთ შემდეგ ფაქტორს, რომ ესე იგი, ეკლესიაში პატრიარქის ავტორიტეტი და მისი ფიგურა
არის გადამფარი ბევრი სხვა ასე ვთქვათ ფაქტორისა და ადგილობრივი ეპისკოპოსები მის ამგვარ რაღაც პოპულარულ ხატებას კი ეფარებიან, როგორც ჩემმა კოლეგამ აღნიშნა ბატონმა ზურამ. მაგრამ საბოლოო ჯამში ეკლესიის მართველობის არსი ექვემდებარება კოლექტიური მართველობის მოდელს. პატრიარქი ვერასოდეს ვერ მიიღებს რაიმე ძალიან სერიოზულ გადაწყვეტილებას, სანამ ის არ შეისწავლის მინიმუმ რამოდენიმე მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, საკუთარი რამოდენიმე მნიშვნელოვანი კოლეგის განწყობას. შესაბამისად, ქართულმა ოცნებამ აღმოაჩინა, რომ ცენტრის მოსყიდვას აზრი არ აქვს, რადგან ეკლესიამ შეიძლება გადადგას ყოველთვის ნაბიჯი, რომელიც წინასწარ არ შეიძლება იყოს გამოთვლადი. ესეთი, ასე ვთქვათ, ნაბიჯები იყო რამოდენიმე. ყველაზე მკაფიო მათ შორის იყოს მარიხუანას ლეგალიზაციასთან დაკავშირებით, ასე ვთქვათ, ეკლესიის კონტრაპოზიცია, როდესაც მთელი პოლიტიკური სპექტრი შეთანხმდა, რომ უნდა მომხდარიყო ლეგალიზება, მაგრამ ეკლესიამ თქვა, არა, ეს ხალხის, ასე ვთქვათ, მოიხმო ხალხის ხმა, ანუ ხმა ღვთისა და ხმა ერისა, ესეთი პოლიტიკური თეოლოგიის შენაკადი არსებობს თეოლოგიაში და აი ამის გამოყენება სადა საპატრიარქომ რამოდენიმე ჯერ, ყველაზე ხმაურად ამის. ამის შემდეგ ჩვენ სახელზე გვაქვს ციანდი საქმე, რომელიც არის წყალგამყოფი და გადამტეხი ეკლესიის, ასე ვთქვათ, შიგა სტრუქტურისაც, რადგან ეს ხდება საჯარო დაპირისპირების, საჯარო დისკუსიების, ასე ვთქვათ, საგანი. იწყება იმით, რომ ეკლესიას ეს პრობლემატიკა ეკლესიისა მედიაში შემოყავს არც მეტით არც ნაკლები მაშინდელ პრემიერ მინისტრს ბატონ კვირიკაშვილს, უწოდებს მას სახელმწიფო, ასე ვთქვათ, მნიშვნელობის საქმეს და იწყება რაღაც დიდი ეტაპი. ამ ეტაპის, ასე ვთქვათ, ჩავლის შემდეგ საჯარო სივრცეში შემოდის უკვე სუსის კრებსები, რომელთა, ასე ვთქვათ, ნამდვილობა და არანამდვილობა არც დაისმის, ესეთი კითხვა არც დაისმის და ეს ალბათ ტექნიკურად რაც არის შემოწმებადი, მაგრამ ფაქტია, რომ აი ამ სუსის კრებსების შემდეგ ეკლესიამ ის თვითნაბადი დიდი ავტორიტეტი და პოლიტიკური, ასე ვთქვათ, მოთამაშის დიდი ქარიზმა დაკარგა. მოცემულ მომენტში ქართული, ასე ვთქვათ, ქართული ოცნება და მთავრობა თანამშრომლობს საპატრიარქოში არსებულ ჯგუფთან, რომელიც დაკავებულია ოპერატიული ამოცანების შესრულებით, ანუ ეს ოპერატიული ჯგუფი შეიძლება მას უწოდოთ, ეს არის მოსაყდრე შიო და მისი გარემოცვა. თუმცა ეკლესიასთან, სახელმწიფოსა და ეკლესიისა და სახელმწიფოს ურთიერთობების შესახებ გადაწყვეტილებებს ეს ჯგუფი ვერასოდეს ვერ მიიღებს, ეს უნდა მიიღოს სინოდმა და, ასე ვთქვათ, დაადასტუროს პატრიარქმა. შესაბამისად, აქ გაჩნდა გარკვეული ტიპის მზარე, ეპისკოპოსთა დიდი ნაწილი არ უკმაყოფილო, ძალიან ბევრი აი დაგროვილი ფაქტორების გამო და, ასე ვთქვათ, ქართული ოცნების შეთავაზება, რომ სახელმწიფო რელიგიად გამოაცხადებინათ ეკლესია, ასე ვთქვათ, ჯერ ჰაერში ეკიდა ეს წინადადება, მას არათუ აღთონება არ მოყვა ეკლესია, მას დელიკატურად უთხრა უარი ამ საკითხთან დაკავშირებით. მადლობა მირიან, ძალიან საინტერესო ნიუანსები გაიხსენეთ და ხო, ნამდვილად ახასიათებდა რყევები, რომლის თქვა ეს ტელეოლოგიას დღეს ალბათ ვერავინ ვერ ეტყოს, რას იმ თავითვე ჩაფიქრებული იყო და საბოლოო მიზანი ეს იყო, მაგრამ ის, რომ შედეგობრივად დღეს საპატრიარქო დასუსტებულია და რაღაცნაირად ის ვეღარ ახერხებს იმ როლის შესრულებას, რომელსაც წარსულში ყოველთვის ასრულებდა. ეს იყო მაკონსოლიდირებელი როლი, ხო? ანუ ის იმდენად ემთხვევა მეტწილად ხელისუფლების პოზიციებს, რომ აი ამ უფრო ნეიტრალური არბიტრის როლის შესრულებას ვეღარ ახერხებს და ფიქრობ, რომ განსაკუთრებულად ახლა ბოლო წლებია, როცა პოლიტიკური პოლარიზაცია ძალიან გაღრმავდა ქვეყანაში, პრინციპში ჩვენს ძალაუფლებას ქსოვილში აღარ გვხვდებიან ძალები, რომლებიც აი ამ პოლარიზაციას შეამცირებდნენ. მით უფრო რომ დღეს ქართულ რეალობაში ეს პოლარიზაცია ძალიან მძიმე ეროვნული უსაფრთხოების, აგრეთვე პოლიტიკის თუ ძალიან მძიმე ტრამვების ხაზეც კი გადის, ხო? ამიტომ ეს დასუსტება
ნება ნამდვილად თვალსაჩინოა. ხო არ დაამატებდი თვინმე მირიანის მიმოხილვას, სხვა შემთხვევაში პრინციპში შემდეგი შეკითხვა ეს არის იმის ახსნის მცდელობა, თუ რატომ თქვა საპატრიარქო მოარი ხელისუფლების შემოთავაზებაზე მართლმადიდებლობა სახელმწიფო რელიგიად გამოეცხადებინა და ინსტიტუციურად კიდე უფრო გაეღრმავებინა სახელმწიფოსა და ეკლესიას შორის ურთიერთობის საკითხები. შეთამაში პირდაპირ ამ კითხვას უპასუხოთ. მადლობა შეკითხვისათვის. პირველ რიგში სახელმწიფო რელიგიას, როდესაც თვითონ ამ ტერმინს გავიგებთ, ისტორიული წარსული უნდა მოვიხმოთ, რა გამოცდილება აქვს ეკლესიაში. თავისთავად, როდესაც ხელისუფალი მივიდა ამ შეთავაზებით, სასულიერო პირებსაც საკმაოდ ცოდნა გააჩნიათ ეკლესიის ისტორიის და მათ შორის უახლესი საეკლესიო გამოცდილებების სახელმწიფოსთან ურთიერთობაში და პირველი, რაც იბადება, რა ფორმა არის ეს სახელმწიფო რელიგიათ ეკლესიის გამოცხადება, ხო? ეს არის გარკვეულწილად შენი თავისუფლების დათმობა რაღაც მინიმალური პრივილეგიების ხარჯზე. პირველი სახელმწიფო რელიგიის თანამედროვე მოცემულობიდან თუ მოვიხმოთ, ეს არის საბერძნეთი, სადაც სასულიერო, სადაც მართლმადიდებლობა არის სახელმწიფო რელიგიად გამოცხადებული, აქვს გარკვეული ხარდაჭერა ეკლესიას სახელმწიფოსაგან, მათ შორის ფინანსური, სოციალური ხარდაჭერა სასულიერო პირებს, განათლება არის მნიშვნელოვანი, თეოლოგიური განათლება, თუმცა იმავდროულად ეკლესია ანგარიშვალდებულია ძალიან დიდი დოზით სახელმწიფოსთან მიმართებაში. ეს არის ფინანსური საჯაროობა, რაც ჩვენ შემთხვევაში საერთოდ არ აქვს საქართველოს საპატრიარქოს ეს ვალდებულება, ხომ? ეს არის განათლების კუთხით, კადრების შერჩევის კუთხით, მათ შორის გამორჩეული ეპისკოპოსის ან ეპისკოპოსის გამორჩევის შემთხვევაში სახელმწიფოს ჩარევის შესაძლებლობა პირდაპირ აქვს ამის უფლება. თუმცა უფრო მძიმე გამოცდილება აქვს საქართველოს ეკლესიას, როდესაც ის იყო საეკლესიო დამოუკიდებლობა დაკარგული და რუსეთის იმპერიის ნაწილი. რუსეთის იმპერიას თუ გადახედავთ, იმპერატორ პეტრეს რეფორმით სრულად გაუქმდა საპატრიარქო ინსტიტუცია და ის გახდა ეკლესიის თავი და პეტრეს ხედვა იყო, რომ სასულიერო პირები უნდა დახმარებოდა იმპერიას, რომ აღეზარდა იმპერიისთვის სასარგებლო და მორჩილი კადრები, მათ შორის მორჩილი მოქალაქეები. და ყველაზე საინტერესო ის არის, რომ უშუალოდ რეგლამენტში გაწერილი იყო, ეს მართვაგამგეობის რეგლამენტში, რომლის მიხედვითაც სახელმწიფო ეუბნებოდა ეკლესიას, თუ როგორ უნდა ეცხოვრა, გაწერილი იყო აღსარების გაცემის შესაძლებლობაც კი, თუ საფრთხე მუქრებოდა იმპერატორის ოჯახს. თუ აი მაგალითად ადამიანი მივიდოდა და იტყოდა, რომ გაბრაზებულია ხელისუფალზე და მას სურს რაღაცა ტერაქტი მოუწყოს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამავდროულად ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ეს ფინანსური დამოუკიდებლობა, უკვე იმპერატორი ეკატერინეს დროს ფინანსურ დამოუკიდებლობასაც კი მოუკლავს ეკლესიას, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის ეკლესიისათვის, ხო? ეკლესიის საქმიანობისათვის მას სჭირდება გარკვეული ტიპის ფინანსები და სრულად დაქვემდებარებული ხდება ეკლესიის იერარქიის ძალიან დიდი უდიდეს ნაწილი, ფაქტიურად სინოდს და სინოდის წარმომადგენელს ამტკიცებს იმპერატორი და ეს ჩვენ უნდა წარმოვიდგინოთ, რომ მაგალითად რუსეთის იმპერიაში ეს სასულიერო პირებს არ ქონდათ, ეპისკოპოსებსაც, მიტროპოლიტებსაც არ ქონდათ პირდაპირი შეხება იმპერატორთან და შუამავალი იყო ესეთი საერო პირი, ხშირად სამხედრო წარმომადგენელი, ობერპროკურორი, აი რაღაც სუსის უფროსი, აი ესეთი წარმომადგენელი. ამ მეხსიერებით გამოცდილებას, როდესაც მოიხმობს სასულიერო პირი საპატრიარქო, მან იცის თუ რას შეეხება ეს მოცემულობა, ხო? და თუ უფრო გვიან პერიოდს, უფრო ადრეულ პერიოდამდე მივალთ, ამ შემთხვევაში მიუხედავად 313 წლამდე, 380 წელს უკვე იმპერიაში, რომის იმპერიაში სახელმწიფო რელიგია არის ქრისტიანობა და ფაქტიურად იმპერია გარკვეულწილად ცდილობს აქციოს რელიგია თავის ინსტრუმენტად, მათ შორის თავისი პოლიტიკური მიზნების და მათ შორის თავისი სუვერენიტეტის გამტკიცებისათვის, პოლიტიკური ძალაუფლების გამტკიცებისათვის, რაც ბიზანტიის იმპერიაში ხშირად ხდებოდა. მიუხედავთ იმისა, რომ ბიზანტიის იმპერიაში იყო ასევე მომენტები, აი ზურა არის ადრეული ეკლესიის ისტორიის სპეციალისტი,
წინააღმდეგობა, როდესაც კონკრეტულად კონსტანტინოპოლის პატრიარქი წინააღმდეგობაში მოდიოდა იმპერატორთან, თუმცა ძირითად შემთხვევაში მაინც მარცხით თავდებოდა საეკლესიო ხელისუფალისათვის ეს ყოველივე, და ხშირად გადასახლებით, ხშირად ჩამოგდებით და ასე შემდეგ. და აი პირდაპირ ტერმინის მიგვანიშნებს, ხო, სამეცნიერო ლიტერატურაში აღმოსავლეთის ეკლესიებს ეძახიან მართლმადიდებლურ ეკლესიებს, იმპერიის ეკლესიებს. ანუ ეპოქაში, პირველ 1000 წლებში, იმპერიას დაქვემდებარებული იყო. და შემდგომ ეს გადაღებული ტერმინის სიმფონიის მოდელი, რომ ამ აზროვნებიდან ჯერაც ვერ ამოვიდნენ, ხო, მართლმადიდებელი ეკლესია. აი სხვა ფორმა სახელმწიფოსთან ურთიერთობის ძალიან გვიჭირს, რომ წარმოვიდგინოთ. სიმფონიის მოდელი მოიაზრებდა რაღაც თანამშრომლობას, როგორც საეკლესიო სტრუქტურების საკეთილდღეოდ, ასევე საერო სტრუქტურების საკეთილდღეოდ. ეკლესია ამბობს, მე მიღმიერზე ვიმუშავებ და ვიფიქრებ და ვილოცებ უფრო რიტუალურ ნაწილში, თუმცა შენ ამ ქვეყნიურზე იყავი პასუხისმგებელი, მათ შორის ჩვენი ეკლესიის სტრუქტურების კეთილდღეობისათვის, ხომ? და ამ გამოცდილებას, როდესაც მოიხმობს რომელი ეკლესია? საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია, რომელსაც ეს გზა ნაწილობრივ ამ ფორმით სახელმწიფოსთან ურთიერთობები არ ქონია, ხო? ეს ცალკე საკითხიც, ცალკე შეკითხვაც შეიძლება იყოს გარკვეულწილად და ცალკე საკითხი, იმიტომ რომ საქართველოს ეკლესია, როგორც ერთიანი ფორმატის ეკლესია, როგორც ფაქტიურად იბადება, როდესაც 1917 წელს ავტოკეფალია გამოაცხადეს, იმიტომ რომ მანამდე იყო, ჩვენ ვიცით, რომ მცხეთის საკათალიკოსო, აფხაზეთის საკათალიკოსო იყო საქართველოს, როგორც ერთიანი სხეული ხშირად იყო დაშლილი და შესაბამისად ესა თუ ის ეპისკოპოსი ავტონომიურიც იყო და ამა თუ იმ გარკვეულ მეფე მთავართან იყო ლოიალური, ხო? აი ეს გამოცდილება საქართველოს ეკლესიაში და საქართველოს საეკლესიო მეხსიერებაში უფრო ნაკლებად არის და შესაბამისად ამ დამოუკიდებლობას უფრო აფასებენ, მათ შორის პოლიტიკური ხელისუფალისაგან დამოუკიდებლობას, ხო? დიდი მადლობა შოთა. არ ვიცი ხო არ სურს ვინმეს დამატება მათ შორის ზურას ქონი გამოცდილებას ახსენა ისტორიის, ეკლესიების ისტორიის ცოდნის და კი, შოთა, ახლა ეს ისტორია გაიხსენა ერთი მხრივ სამეფო რუსეთის, სამეფო მეორე მხრივ ბიზანტიასაც შეეხო ბოლოს და ახლა ეს საკითხი საერთოდ რა არის სიმფონია და როგორ ჩამოყალიბდა და საერთოდ დღემდე რომ მართლა ვერ გავთავისუფლებულა ჩვენ მართლმადიდებლები არა მარტო საქართველოში, სხვათა შორის და არა მარტო რუსეთში, ასევე მაგ შეხება მაგალითად რომინულ ეკლესიაში დავდივარ ახლა გერმანიაში და რიგით მრევსაც და მასაც რაღაც ეს წარმოუდგენი და რაღაც იდეალისტური წარმოუდგენები აქვს ამ წარსულზე. ახლა აქ რა რთულებს საქმეს, აი მართლმადიდებელი, რიგითი მართლმადიდებელი ქრისტიანისთვის და ასევე სასულიერო პირისთვის. მართლმადიდებელ ეკლესიაში ავტორიტეტად სულიერ სასულიერო საკითხებში დოქტრინალურ ავტორიტეტად ითვლება ტრადიცია. ანუ თქვა, თუკი კათოლიკე ეკლესია, რომის კათოლიკურ ეკლესიაში პაპი არის ავტორიტეტის, ასე თქვა, წყარო, სულიერი ავტორიტეტი, მოძღვრება და ასე შემდეგ, ის მისი სიტყვა, მისი ქადაგება ექს კათედრა ითვლება უცდომელადაც კი პროტესტანტულში წმინდა წერილი, თუმცა წმინდა წერილი გამარტებულია სხვადასხვაგვარად. მართლმადიდებელ ეკლესიაში არის ტრადიცია, ანუ საეკლესიო გადმოცემა. ანუ ბერძნულად, ლათინურად ტრადიციო პირდაპირ ნიშნავს გადმოცემას. და სამწუხაროდ ხშირად მართლმადიდებლები ვაიგებთ ჩვენ საეკლესიო გადმოცემას, ანუ საეკლესიო ტრადიციას უბრალოდ წარსულთან. ანუ ისტორიულად ეს მოხდა, ესე იგი ასე უნდა იყოს ყოველთვის. რახან ეს მოხდა, პრეცედენტს ქონდა ადგილი, ესე იგი ეს უნდა გავიმეორებთ უსასრულოდ. ანუ არანაირი კრიტიკა არ შეიძლება წარსულის მოვლენების მიმართ. რაც არავითარ შემთხვევაში არ არის სწორი გაგება საეკლესიო ტრადიციის. საეკლესიო ტრადიცია, როგორც ასეთ ეხება მხოლოდ დოქტრინას, ანუ დოგმატურ სწავლებებს, თქვა იგივე სამების შესახებ მოძღვრება, ქრისტეს განკაცება, გამოხსნა და ასე შემდეგ. ის არ ეხება მაგალითად სახელმწიფოს და ეკლესიას შორის ურთიერთობის ისტორიულ გამოცდილებას. ანუ რადგან ეს გამოცდილება იყო ბიზანტიის იმპერიაში, ასეთ სიმფონია ასეთი უნდა იყოს ყოველთვის. ანუ ეს ფაქტი რომ მოხდა, თითქოს ამართლებს ამ ფაქტს. რაღაცა თვით რეფერირებადი რაღაცა ის არის რა, მოვლენასავით და ვერასდროს ვერ გათავისუფლები ამ წარსულისაგან. ეს არის დიდი შეცდომა. ახლა ორი სიტყვით რო გავაანალიზოთ ის ეპოქა და მე მოვიდეთ ჩვენ ეპოქამდე, თქვა რას ნიშნავდა სიმფონია, როგორ ჩამოყალიბდა. ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ ერთი მარტივი ფაქტი. რომის იმპერია ზოგადად, მოგესალმებით, ბიზანტიას უწოდებენ აღმოსავლეთ რომის იმპერიას, მაგრამ აღმოსავლეთ და დასავლეთ ერთი რომის იმპერია იყო და ისინი ყველა უწოდებდნენ თავის თავს რომაელებს, ანუ რომაული ცნობიერ რომის იმპერიის მოქალაქეებს.
იყო ქრისტიანობამდე წარმართული იმპერია და მისი, ასე ვთქვათ, მეთაური, ანუ იმპერატორი, მას შემდეგ რაც რესპუბლიკა გარდაიქმნა იმპერიად, ასე ვთქვათ, ავგუსტუსის დროიდან მოყოლებული, უკვე გამოცხადებული იქნა იმპერატორი ასევე რელიგიის უმაღლეს, ან იმ წარმართული რელიგიის უმაღლეს ქურუმად, ხო, პონტიფექს მაქსიმუსის წოდება შემოვიდა. ყველა საზოგადოება, არ მარტო რომის იმპერია, ფაქტიურად ყველა იმ დროინდელი საზოგადოება ანტიკურ სამყაროში და მოგვიანებითაც სახელმწიფოსა და ეკლესიის გაყოფას, ანუ რელიგიის, რა რელიგიაც არ უნდა ყოფილიყო, რელიგიის სახელმწიფოს გაყოფას არ ცნობდა. უბრალოდ მათთვის ეს წარმოუდგენელი იყო. უკვე ესეთი იდეოლოგია რომში, პაქს რომანა სუბ აუსპიციის დეორუმ, ანუ რომაული მშვიდობა ღმერთების მფარველობის ქვეშ. ანუ ითვლებოდა, რომ სახელმწიფო კეთილდღეობა განპირობებულია ღმერთებისადმი, ღმერთების კეთილ განწყობით იმპერიის მიმართ და ბუნებრივია იმპერატორი იყო, ასე ვთქვათ, ამ კეთილგანწყობის უზრუნველყოფელი. თავ არის ეს ცნობილი რელიეფი, სადაც მარკუს ავრელიუს იმპერატორი გამოსახულია ხარის მსხვერპლშეწირვის რიტუალში მონაწილეობა. ეს სცენა არის. მიუხედავად ამისა, თვითონ მარკუს ავრელიუსი თავისი პირადი წმენდით ნამდვილად არ იყო, არ თანხდებოდა ასეთ რაღაც, რომ მსხვერპლშეწირვას რამე აზრი ჰქონდა, მაგრამ ნუ ის როგორც იმპერატორი ვალდებული იყო ეს ფუნქცია ეტვირთა. ის მოიხსენო სტოელ ფილოსოფოსი იყო და ნამდვილად მისთვის ეს ნაკლებად მნიშვნელოვანი საკითხი. და როდესაც კონსტანტინე იმპერატორი მეოთხე საუკუნის დასაწყისში თავის პირად რელიგიად უკვე მიიჩნევს ქრისტიანობას, თუმცა არ არის მონათლული, ის სასიფილოს არეცელზე იქნა მონათლული და სხვა შორის ეკლესიის მიერ ერეტიკოსად გამოცხადებული ეპისკოპოსის მიერ, ევსები ნიკომენდიელის მიერ. უკვე როგორც კი თავის პირად წმენად აღიარებს და იქ პირველად ხდება სხვათაშორის მის ცხოვრებაში, როდესაც ქრისტიანობა რაღაც გამოცხადებულია მის წარმოდგენაში, როგორც გარკვეული სახელმწიფო შიდა სამოქალაქო ომის დროს გარკვეული მხარის, ასე ვთქვათ, მისი, როგორც კონსტანტინე გარკვეულ ამ სამოქალაქო ომში მხარე, მის მხარდამჭერად უკვე ის იწყებს პრივილეგიების, ასე ვთქვათ, მინიჭებას ეკლესიებისთვის. ჯერ არ არის სახელმწიფო რელიგია ქრისტიანობა, მის სიცოცხლეში ეს არ მოხდა, უბრალოდ ის ტოლერანტობის ედიქტს გამოსცემს ლიკინიუსთან ერთად, მის სიმართლეთან და მორჩა ეს დევნილება წყდება. მაგრამ სახელმწიფო რელიგია ჯერ არა, უბრალოდ წყდება დათბობა. და შემდეგ მეოთხე საუკუნის ბოლოს, როგორც შოთა მახსენას, ამას 80 წელს, უკვე 91 წელს ხატება თეოდოს დიდის მიერ სახელმწიფო რელიგია. ახლა მათი აზროვნება იყო ასეთი, რომაელის აზროვნება, რომ სახელმწიფოს გარეშე მას ვერ წარმოედგინა, სახელმწიფო რელიგიის გარეშე, რელიგიური ლეგიტიმაციის გარეშე ვერ წარმოედგინა. ეს იყო მათი ცნობიერება ასეთი. ამიტომ ეკლესია დგებოდა ასეთი არჩევანის წინაშე. ან ის შედიოდა სახელმწიფოსთან თანამშრომლობაში, როცა ამას თავაზობდა იმპერატორი და თუ კი ის ამაზე ვარ სიტყოდა ეკლესია, არ მინდა მე არანაირ სახელმწიფო პრივილეგიები და არ მინდა სახელმწიფოს, ასე თქვა, რაღაცა მხარდამჭერად გამოცხადდა, ის იყო დემონული, ავტომატურად გადადი დემონული რელიგიის პოზიციაში. თქვენ არ გაქვთ არსებობის უფლება, ხო, პირდაპირ ეუბნებოდა რომის იმპერია ეკლესიას პირველი სამი საუკუნის განმავლობაში. ამიტომ ეს მძიმე არჩევანის გადაკეთება უწევდა ეკლესიას და ხცდილობდა რაღაც გარკვეული დიპლომატიით მიღწია ისეთ პოზიციისთვის, რომ არც სახელმწიფოსთან შეზრდილი ყოფილიყო მთლიანად და არც მეორე მხრივ დემონულ პოზიციაში არ აღმოჩენილიყო. საინტერესო ერთი ესეთი დოკუმენტი წყარო იმ პერიოდის, აიცა ეკლესიის და სახელმწიფოს დაახლოება ხდება მეოთხე საუკუნეში. პირველი მსოფლიო კრებაცა შედგა იმპერატორის მიერ მოწვეული კონსტანტინეს მიერ. განიხილებოდა ეს დოქტრინალური საკითხი, რომელზეც ახლა საუბარ შორს წაგვიყვანს და ეპისკოპოსთა უმეტესობა გამიიღო გარკვეული პოზიცია, გარკვეული, ასე ვთქვათ, დოქტრინა და ამტკიცა. და თვით ის ეპისკოპოსებიც კი, ვინც არ ეთანხმებოდა ამ პოზიციას, მათაც მოაწერეს ხელი. რამოდენიმე გავლენიმე ეპისკოპოს. კრების შემდეგ ამ ეპისკოპოსებმა კვლავ ძველ პოზიცია დაიბრუნეს, კვლავ ძველი ეს შეხედულება, ანუ დაუპირისპირდნენ ამ უმრავლესობას. და შემდეგ კონსტანტინე იმპერატორი ეკითხება ამ ეპისკოპოსებს, იბარებს და ეკითხება, რომ კაცო, თქვენ ხო ხელი მოაწერეთ სოფლიო კრებაზე, აი წამსის სიმბოლოს, ხო, ნიკეის კრებაზე მიიღებს. რატო ვარყავით? და პასუხი არის ძალიან საინტერესო და ნიშანდობლივი. ჩვენ რომ არ მოგვეწერა ხელი ამაზე, თქვენ იმპერატორი იქნებოდით იმედ გაცრუებული ქრისტიანობაში, როგორც სახელმწიფოსთვის ხელშემწყობი რელიგია და დაგვიწყებით კვლავ დევნასო. ანუ ეს რაღაცა კომპრომისზე წავედით. და ამის ნიშნები იყო, კონსტანტინე მაგალითად ითხოვდა პირდაპირ, რომ ან ახლა შეეგდებით, ან არა და ის რწმენას კარგავდა, ასე ვთქვათ. მის მას აინტერესებდა სახელმწიფოს ინტერესი, მას არ აინტერესებდა ეკლესია, როგორც ასე. აი ეს მძიმე არჩევანი, რაც მაშინ გააკეთა ეკლესიამ, რომ დაახლოებოდა სახელმწიფოს და შესულიყო ამ სიმფონიურ ურთიერთობაში, თუმცა მაინც იმპერატორს არ გააჩნდა ეს საკრალური, ყოველ შემთხვევაში ისეთი სრულყოფილი საკრალური ფუნქცია,
არა? აი ამ სიტუაციამ განაპირობა სიმფონია. მოკლედ იმის თქმა მინდა, ახლა შევაჯამოთ. და ამიტომ აქედან ეს სიმფონია, როგორც პრეცედენტი, გავხადო დღეს რაღაცა დოგმატური მნიშვნელობის. ავიყვანოთ რაღაც ეს დოქტრინის ხარისხში და ვთქვათ, რომ ასე უნდა იყოს. იდეალურ სახელმწიფოს და ეკლესიის ურთიერთობა არის დიდი შეცდომა. ეს ნიშნავს ისტორიის არცოდნას ერთი მხრივ და მეორე მხრივ თვითონ საეკლესიო სწავლების არცოდნას, რომელიც გულისხმობს, რომ სახელმწიფო და ეკლესია უნდა იყოს გაყოფილი. როგორც სახარებიდან ახო ეხლა ეს ცელი თემა, მაგრამ აი ორი სიტყვით რო ვთქვა, რაც არის სახარებაში ქრისტიანობის, რომ მიეცით კეისარს კეისრის და ღმერთს ღმერთის. და ეს უნდა იყოს ჩვენ სახელმძღვანელო და არა რაღაც ბიზანტიური სიმფონიის მოდელი, რომელიც არც იყო განხორციელებული სრულყოფილად იმ პერიოდშიც კი. ამის თქმა შეიძლება და თვითონ ამ მოდელის მნიშვნელობას ორი სიტყვით. დიდი მადლობა, ზურა. პრინციპში თქვენ უკვე გადახვედით ჩემ შემდგომ კითხვაზე, რომელიც უფრო დაინტერესებულია იმით, თუ გავიგოთ თავად ქრისტიანული მართლმადიდებლური ტრადიცია და თეოლოგია სახელმწიფოსა და რელიგიას, სახელმწიფო და ეკლესიას შორის ურთიერთობას როგორ უყურებთ და ეს ისტორიული კონტექსტი კარგად მიმოიხილა ზურამ. ხო, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია ამ საკითხს შევხედოთ მათ შორის მე-19 საუკუნის მიჯნაზე, ქართული სასულიერო პირების, კათოლიკოსებისა თუ საზოგადო მოღვაწეების პერსპექტივიდან, როგორი იყო იმ პერიოდში დანახული, ხო, ეს საკითხი. და ამ კითხვით შოთასთან გადავიდოდი. კიდევ საინტერესო ერთ-ერთი არგუმენტი მაგალითად აი იყო ესეთი კითხვა, რომ რატომ თქვა უარი ხო საპატრიარქომ? ერთ-ერთი არგუმენტი სწორედ ის არის, რომ სახელმწიფო რელიგიის ტრადიცია საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიისათვის, მათ შორის საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის დამფუძნებელ მამებს უწოდებ ხოლმე იმ კუთხით, ვინც მოიპოვა, განაახლა ქართული საეკლესიო დამოუკიდებლობა, ხო, კირიონი, ლეონიდი ამბროსი-ხელავე, ესენი ჩვენთვის სულიერი და ეროვნული ავტორიტეტები არიან მართლმადიდებელი ეკლესიისათვის საქართველოში განსაკუთრებით და მათთვის სრულიად მიუღებელი და წარმოუდგენელიც კი იყო მე-20 საუკუნის დასაწყისში ამ ფორმით სახელმწიფოსთან ურთიერთობა. მათ ჰქონდათ ძალიან დიდი გამოცდილება, ჩვენ უნდა აი ძალიან მოკლე მონაკვეთში, როდესაც ისინი იბრძვიან საეკლესიო დამოუკიდებლობისათვის რუსეთის სასულიერო სინოდისა და რუსეთის იმპერიისაგან, ისინი მათ მოუწიათ 4 ეპოქაში ცხოვრება, 4 სახელმწიფო და პოლიტიკურ მართველობასთან და რეჟიმთან ურთიერთობა. ერთი იყო რუსეთის იმპერია, შემდგომი იყო და ამ 4-ის სხვადასხვა ხედვები ჰქონდა ეკლესიასთან მიმართებაში, ხო, ზოგი იყო პირიქით აღიქვამდა ეკლესია როგორც ინსტრუმენტად, მორჩილად, ზოგი ცდილობდა სეკულარული ხაზი და აგრესიული სეკულარული ხაზი გაეტარებინა, თორემ ზოგისთვის პირიქით ათეისტური და ეკლესიასთან წინააღმდეგობაში მოსვლა უნდა, ხო, ეს უკანასკნელი ბოლშევიკური რეჟიმი. და ეს 4 რეჟიმი იყო, პირველი ეს იყო რუსეთის იმპერია, სადაც ეკლესია საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიამ დაიწყო დამოუკიდებლობაზე ფიქრი, შემდგომ იყო უშუალოდ დამოუკიდებლობის მოპოვება და დროებითი მთავრობა რუსეთის იმპერიაში, მონარქია დასრულდა და ეს არის ეპოქა, როდესაც მათ შორის ევროპაშიც არათუ აგრესიული სეკულარიზმის ტალღას კონდა თავისი არგუმენტები, ვინაიდან ხდება ზოგადად დასავლეთ ევროპაში და ევროპაში მონარქიების დაცემა, დასუსტება და ახალი პოლიტიკური დღისწესრიგის შემოსვლა, სადაც ეკლესია წარმოდგენილი იყო ძველი სტრუქტურების პოლიტიკური ძალაუფლების მხარდაჭერად და შესაბამისად ახსნადიც არის ეს უარყოფითი დამოკიდებულება რელიგიური ინსტიტუტებისადმი, რომელიც მათ შორის საქართველოსიც იყო. ჩვენ თუ გავიხსენებთ უკვე მესამე ხას და მესამე პოლიტიკურ სურათს ეკლესია სახელმწიფოსი სოციალ-დემოკრატების მთავრობასთან, პირველ რესპუბლიკასთან, ისინი ძალიან მკაცრი და მკვეთრი პოლიტიკის გამტარები იყვნენ, ხო, არანაირი კონსტიტუციური ჩანაწერებზე საუბარი ნოე ჟორდანიასთან, ნოე რამიშვილს არ სურდათ, პირიქით ყველა თანასწორი და ისინი ეს რაღაცა ემოციური ბმა არ ქონდათ რელიგიასთან. მიუხედავთ იმისა, რომ ნოე ჟორდანია და ზოგადად მათ შორის საგარეო საქმეთა მინისტრიც იმდროინდელი კარლო ჩხეიძე ხარს უჭერდნენ ღიად, მათ შორის სოციალ-დემოკრატები ღიად საეკლესიო დამოუკიდებლობას საქართველოს ეკლესიის. შემდგომ უკვე მოდის 1921 წელიწადი და უკვე საქართველო როგორც დამოუკიდებელი პირველი რესპუბლიკა წერტს არსებობას და ახალ რეალობაში შემოდის საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია. და აი
საბჭოთა ხელისუფლებასთან ურთიერთობაზე გადასვლაც უკვე მძაფრი იყო, ხო? ჩვენ ხა ისტორიულ მეხსიერებას თუ მოვიხსენთ, მოვიხმობთ, ისევ ამბროს ხელაია ამოგვიტიპდება, რომელიც მსხვერპლად შეიქმნა როგორც პოლიტიკური ხელისუფლების, ასევე საეკლესიო ხელისუფლების, იმიტომ რომ საეკლესიო იერარქიაც ეუბნება მას, რომ შენ არ იცი, შენ ანადგურებ ეკლესიას, იმიტომ რომ შენ არ თანამშრომლობ საბჭოთა ხელისუფლებასთან. ზუსტად იგივე ხდება რუსეთში, მიტროპოლიტი ხომ საპატიმრებენ, ხო? შიდა პატიმრობაში არიან რუსეთის პატრიარქიც და საქართველოს კათალიკოსიც. და ამ გამოცდილებას თუ გადავხედავთ, საქართველოს ეკლესიისათვის პოლიტიკური ხელისუფლებისაგან მაქსიმალური დამოუკიდებლობა, ეს არის უმნიშვნელოვანი საგანძური. და ამიტომაც ისინი ცდილობენ თავისთავად სეკულარულ ხასს ეთანხმებიან, არ ეთანხმებიან აგრესიულ სეკულარულ ხასს, ისინი თვლის, საპატრიარქო თვლის გარკვეულწილად სამართლიანთაც, რომ მართლმადიდებელ ეკლესიას რაღაცა მნიშვნელოვანი როლი აქვს მართლმადიდებლის კულტურის შექმნაში, საზოგადოების ფორმირებაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თუმცა არამც და არამც, რომ ის იყოს დაქვემდებარებული სახელმწიფოსთან, აი რაღაცა რამდენიმე პრივილეგიის გამო, ხო? და კიდევ ერთი, ჩვენ აი ეს ზურად, ოდესაც საუბრობ და პირველ 1000-წლეულის გამოცდილებას, მეორე 1000-წლეულის უკანასკნელი გამოცდილება, ეს არის მათ შორის თვლის საეკლესიო გეოპოლიტიკასაც, ხო? აქ უკვე შემოდის ეთნიკური ფორმით ნაწარმოები საეკლესიო ორგანიზმები, ანუ ეს გარკვეულწილად შემოდის ეთნონაციონალიზმი, რელიგიური ნაციონალიზმი, რომელიც ერთ-ერთი ფუნდამენტი იყო ეს ავტოკეფალიის წარმოების ბალკანეთში, განსაკუთრებით სადაც აიწყო საეკლესიო დამოუკიდებლობისათვის მოძრაობები, იმიტომ რომ პირველ წარმოდგენაში ჩვენ ქონდა ხუთი საპატრიარქო, იქ იყო შემდგომ ივერიის საკათალიკოსო, თუმცა ეს მოცემულ დღეს გვაქვს ჩვენ 16 ავტოკეფალური ეკლესია და რაც არ უნდა თქვათ, ეს არის გარკვეულწილად ეთნიკურ ნიშანზე ნაშენები, ხო? მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ვამბობთ იურისდიქციაში შემოდის, მაგალითად საქართველოს იურისდიქციაში უნდა იყოს ბერძენიც, რუსიც, ქართველიც, აზერბაიჯანელი მართლმადიდებელიც თუ არის და თავისთავად ხედავს როგორც მართლმადიდებლებს. ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ შეიცვალა ახლა საეკლესიო გეოპოლიტიკაც, იმპერიული წარსული აღარ არსებობს, იმპერიული პარადიგმა აღარ არსებობს და აი ამ გარდამტეხ მოცემულ ლობაში ეკლესიამ ისწავლა გარკვეულწილად თავისი სუვერენიტეტი დააფასოს და დღესაც აი ამ გამოცდილებით ცდილობს რომ იცხოვროს და ამას ემატება უკვე დღევანდელი იერარქიას, მათ შორის კათალიკოს ილია მეორეს, ახსოვს საბჭოთა რეჟიმის კონტროლი, ხო? და ეს ტრავმა არის იმ საზოგადოებას, მათ გამოიარეს ეს ახლა და მისთვის ძალიან ფასეული არის ეს გარკვეულწილად რელიგიის თავისუფლება კარგი გაგებით. რომ თქვათ, ამის დამატება მინდოდა. კი, დიდი მადლობა. მირიან, ხარ შეგვიძლია ვისაუბროთ აღმოსავლეთ ევროპის დიასპორული ეკლესიების გამოცდილებაზე და იქ ნასაზრდოებ ხედვებზე თუ დისკუსიებზე იმისა თუ თანამედროვე მოდერნულ დემოკრატიულ საზოგადოებებში და სახელმწიფოებში როგორი შეიძლება იყოს ეკლესიასა და სახელმწიფოს შორის არსებული ურთიერთობები და აი თქვენ რა დისკუსიებს ხედავთ იგივე აღმოსავლეთ და ცენტრალური ევროპის მართლმადიდებელ ეკლესიებში. ესე იგი, უნდა აღინიშნოს, რომ სამყაროში ესე ვთქვათ კატეგორიული ლაიციストური მოდელი ფაქტიურად აღარ არსებობს. რელიგია შემოbrunდა, ვთქვათ, პოლიტიკურ დისკუსში უკვე სხვა ფორმით. გადამწყვეტი ამ შემთხვევაში აღმოჩნდა ის, რომ რელიგიას, არა მარტო ეკლესიას, სხვა რელიგიებსაც, ესეთი რელიგიის ორგანიზების ფორმა არის სათემო მოწყობის ბუნების. ანუ ეს გვინდა ჩვენ თუ არ გვინდა, არც მეტი და არც ნაკლები, არის ესეთი პოპულარული ტერმინის, რომელსაც იყენებენ დღეს, community, ანუ გარკვეული ტიპის თემი, ის ეფუძნება გარკვეული ტიპის კოლექტიურ წარმოდგენას და ასევე გამოხატავს კოლექტიური მეხსიერებიდან, კოლექტიური საზრისებიდან ამოზრდილ განწყობებს. შესაბამისად, ყველა მთავრობას ნებისმიერ ქვეყანაში მეტ-ნაკლებად უწევს აი ამ რელიგიური თემების განწყობის გათვალისწინება და მათ შორის ეკლესიების, რომელიც პლუს ამისა წარმოადგენენ ისტორიულ რელიქტებს, ხო? აი მაგალითად, ხო, არ შეუძლია ესპანეთის მთავრობას დაუპირისპირდეს ფლამენხოს კლუბებს, რადგან ისინი წარმოადგენენ გარკვეული კულტურული იდენტობის ერთ-ერთ მნიშვნელოვან, ასე ვთქვათ, რელიქტს, ხო?
ხო, მიუხედავთ იმისა, რომ აი იმ გამოქვაბულებში აღარ არ ცხოვრობს და ამ ცეკვა საერთოდ ცხოვრობა დღეს. რაღაც ასეთი ხდება აღმოსავლურ ევროპაშიც, თუმცა იქ გვაქვს განსხვავებული ასე ვთქვათ განწყობები და მიდგომები. აი რუმინეთი ახსენა ზურამ, ეს არის ქოთო მართლმადიდებელი ქვეყანა და ამ მხრივ არის ძალიან საინტერესო, ასევე არის საბერძნეთი, სადაც ეკლესია და სახელმწიფო ფაქტიურად სიმბოლისტური თვალსაზრისით არა მარტო არის ერთმანეთთან შეზრდილი, სახელმწიფო სისტემის თავისთავად როგორც ამ კულტურის ასე ვთქვათ გამგრძელებელი, შესაბამისად ეკლესია ცდილობს, რომ ეს გამოიყენოს სათავისოდ. თუმცა იქაც არ არის ბოლომდე გარკვეული და დარეგულირებული ქონების საკითხები, ესე რომ ვთქვათ, მიუხედავად ამისა სახელმწიფო რელიგიის სტატუსი არსა და არცეც არ აქვს, მაგრამ როგორც ჩვენთან აღიარებულია მათი ისტორიული როლი და ეს მათ დიდ პრივილეგიას აძლევს. რომ აძლევს პრივილეგიას, ეს არის ისტორიული მოცემულობა. ანუ ამ ტერიტორიაზე გავრცელდა ეს რელიგია. ხა როგორც მაგალითად ჩვენ ნეპალში შეუძლებელია რაღაც პრეტენზია გქონდეს აი ამ მასშტაბებზე, რადგან ის სხვა რელიგიის ფორმაციის ქვეშ ჩამოყალიბებული კულტურაა, ხო? ამის მიღმა არსებობს ასე ვთქვათ გამოცდილება აღმოსავლეთ ევროპაში უკვე კათოლიკურ სივრცეში, ეს არის პოლონეთი მაგალითად, სადაც კათოლიკური ეკლესია მიუხედავად იმისა, რომ სეკულარული პრინციპების ერთგულია ასე ვთქვათ ევროპის ტერიტორიაზე, იქ ცდილობს იყოს პოლიტიკური მოთამაშე და წარმოადგენს ერთ-ერთ მოკავშირეს აი ამ კონსერვატორული ასე ვთქვათ ალიანსისა, აი პრინციპები კაჩინსკების პარტია და სხვა ბევრი პატარა პარტია. განსხვავებული მიდგომები არსებობს სკანდინავიაში და ცენტრალურ ევროპაში. ეხლა სიტუაცია დგას შემდეგნაირად: ევროპაში არსებული ქართული მართლმადიდებელი ეკლესიის, ასე ვთქვათ, სამრევლოების გამოცდილება თავის მხრივ არის სრულიად უნიკალური და განსხვავდება, ასე ვთქვათ, ჩვენი რეალობისაგან დიდწილად. ცენტრალურ ევროპაში, ასე ვთქვათ, ეს არის დაბალანსებული ტიპის მოდელები არსებობს, სადაც მრევლი აქტიურად არის ჩართული სამრევლოს ცხოვრებაში. თუმცა მე ისინი არ შემისწავლე სათითაო, თუმცა საინტერესო კვლევა ექნებოდა მე ამის გამოკვლევა, მაგრამ მე გახლდით სტოკჰოლმის შვედეთის სამრევლოში, სტოკჰოლმის წმინდა გიორგის სახელობის სამრევლო არსებობს, სადაც მთელი სამრევლო არის მოწყობილი სრულიად სათემო დემოკრატიის პრინციპზე. ანუ სამრევლოს მართავს არც მეტი და არც ნაკლები სამრევლო საბჭო, რომლის ნებისმიერ წევრს, ასე ვთქვათ, ყველა წევრს აქვს თითოეული ხმა და მათ შორის საბჭომ შეიძლება მიიღოს გადაწყვეტილება, რომელიც ეწინააღმდეგება თავად, ასე ვთქვათ, სასულიერო პირის განწყობებს ან მის შეხედულებებს. რამოდენიმეჯერ, როდესაც შევხედე ამ სტატისტიკას, როდესაც მოვითხოვე, აღმოჩნდა, რომ ამ საბჭომ ორჯერ თუ სამჯერ მიიღო სრულიად განსხვავებული გადაწყვეტილება, ვიდრე ეს მაგალითად სურდა თავად მოძღვარს. ანუ მართლმადიდებლობა თავის თავში არ არის არათავსებადი დემოკრატიასთან, როგორც ეს ხშირად ხდება ხოლმე ამის წარმოჩენა პირიქით. მასში არსებული ბევრი წარმოდგენა და თუნდაც ეს პოლიტიკური თეოლოგიური საზრისები, რომ მაგათ მიწიერ ხელისუფლებას არ შეიძლება დაემორჩილო და ეს არ შეიძლება იყოს უნივერსალური, ეს კრებსითობის პრინციპი, როდესაც ნებისმიერი ინდივიდი, ნებისმიერი ადამიანი, როგორც ღვთის ხატიდან მსგავსი არ მნიშვნელოვანი მისი აზრი, მისი გათვალისწინება, ის ძალიან კარგად მუშაობს. ანუ შვედეთის სამრევლო ჩემთვის იყო ერთგვარი მაგალითი. მსგავსი ტიპის მოდელებია განვითარებული სხვა ქვეყნებში. შვედეთში უბრალოდ სახელმწიფო კარნახობს რელიგიებს წავიდნენ მეტი დემოკრატიისაკენ, რადგან აქვთ მეტი თანამშრომლობისა და მეტი მხარდაჭერის, ასე ვთქვათ, მასშტაბი, რადგან მათ მხარს უჭერენ როგორც კულტურული იდენტობის, ასე ვთქვათ, მიგრაციის საკითხებში ერთ-ერთ კომპონენტს. იგივეა მიუნხენის სამრევლოში, სადაც ასევე არსებობს საბჭო, სამრევლო საბჭო, თუმცა ეს თქვა ცოდო გამხელის ჯობს და ეს საბჭო არ არის ისეთი აქტიური, როგორც თქვა სტოკჰოლმში, ასევეა დუსელდორფში. ესე იგი, საფრანგეთში ჩვენ გვაქვს ორი სამრევლო, ერთი ეს თქვა გრიგოლ წმინდა გრიგოლ ფერაზის მიერ დაარსებული, რომელიც მიმულია კონსტანტინოპოლის საპატრიარქოსთან და თქვა იმ სტრუქტურებს ექვემდებარება და იმეორებს იმ სტრუქტურულ, ასე თქვა, მენეჯმენტს, და მეორე უკვე ქართული, რომელსაც სამწუხაროდ კარგად არ ვიცნობ. თვითონ ასე ვთქვათ, ბევრ ქვეყანა, ჩეხეთის სამრევლო შეიძლება ასე ვთქვათ გამოიყოს. ჩეხეთი ტრადიციულად არის ლაიცისტური ქვეყანა,
შეიძლება ესიცით კიდევაც, აი ჰუსიტური ომების შემდეგ მათ ერთ ზოგადად ჩეხური პოლიტიკის და განსაკუთრებით აი ჩეხი, რასაც ქვია, ჩეხეთის მიწები ერთ-ერთი ნაწილი რაც არის თავარი, იქ საერთოდ ეს ლაიციზმი ძალიან ძლიერია. მიუხედავად ამისა, იქაც კი სახელმწიფო თავის თავს ხედავს, ასე ვთქვათ, იძულებულს თუ მოწოდებულს ითანამშრომლოს რელიგიურ თემებთან. მათ შორის ქართული, ასე ვთქვათ, ქართული სამრევლოც არსებობს, რომელიც ექვემდებარება სწორედ ამ მექანიზმებს. ასე რომ აღმოსავლეთ ევროპაშიც არსებობს შერეული მოდელები, თუმცა არცეთგან ორსულში მე არ შეხვედრია, რომ საბერძნეთში იყო ეს ტენდენცია, როდესაც ისინი ითხოვდნენ რაღაც ჯგუფები, პოლიტიკური ჯგუფები, ერთი 10 წლის წინ დაახლოებით, ითხოვდნენ მართლმადიდებლობის სახელმწიფო რელიგიად გამოცხადებას. თუმცა აი მემარცხენე მთავრობის შემდეგ, რადგან ის ურთიერთობები სხვა, ასე ვთქვათ, სხვა სიბრტყეზე გადავიდა, რაღაცნაირად მინელდა. სხვა ქვეყნებში ესეთი გამოკვეთილი ტენდენცია არ არის და უფრო კი პირიქით, სხვა რელიგიური და სხვა აღმსარებლობის, ასე ვთქვათ, თემების ლეგალიზება, მათმა გამოჩენა, მათმა აქტიურობამ საზოგადოებაში და საზოგადოებრივ ასპარეზზე ყველა მთავრობებს შეუქმნა, ასე ვთქვათ, პირობა და გარკვეული ტიპის პოლიტიკური იძულება, რომ ისინი წავიდნენ რელიგიური ნეიტრალიტეტისაკენ. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო იყო თქვენი მოსმენა. პრინციპში ჩვენ და შეჯამებისკენ წავიდეთ. საქართველოში არის წინასაარჩევნო პერიოდი, საზოგადოების დიდ ნაწილში არის ძალიან მძიმე განცდა, რომ ქვეყნის განვითარების ტრაექტორია რადიკალურად იცვლება. ეს ახება როგორც შიდა პოლიტიკურ განზომილებას, ჰიბრიდული დემოკრატიიდან ჰიბრიდულ ავტორიტარიზმზე გადასვლას, რომელსაც ძალიან მძიმე ზიანი მიაყენა ჩვენს მოქალაქეებს პროტესტების დროს, თუ მათ ყოველდღიურობაში, თუ ეს უკავშირდება, რაც მათ შორის ამის ნაწილია, მთელი რიგი პრობლემური კანონების მიღება, თუ ეს უკავშირდება საგარეო პოლიტიკას და ნორმატიული საგარეო პოლიტიკან, ევროპეიზაციაზე დაფუძნებული საგარეო პოლიტიკან, პოლიტიკიდან პრაგმატულ პოლიტიკაზე გადასვლას, რომელსაც ძალიან მძიმე იმპლიკაციები შეიძლება ჰქონდეს. და აი ამ კრიზისის დროს, ხო, განსაკუთრებულად საგარეო პოლიტიკის თემაზე მსჯელობისას აქტიურად ჩამოდის ქართული ნაციონალიზმის საკითხი, რომელსაც კრიტიკულად განწყობილი ჯგუფები დღეს რუსეთის საწინააღმდეგო სენტიმენტებზე, იმპერიის საწინააღმდეგო სენტიმენტებზე, მეხსიერებაზე და ტრავმებზე აგებს. ხო, აი ამ პირობებში, აი ამ დამუხტულ, ტრავმატულ, პოლარიზებულ კონტექსტში განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი მგონია ეკლესიის როლი, თუმცა როგორც არასდროს, ხო, ჩვენ ხედავთ, რომ ეკლესია დუმს მეტწილად და მხოლოდ ძალიან მძიმე შემთხვევებში ესეთ ნეიტრალურ განცხადებებს აკეთებს. თქვენ როგორც გამორჩეული თეოლოგების, ეკლესიის ისტორიის კვლევრების მოსაზრება, უბრალოდ მოწოდება რა იქნებოდა აი ამ ტურბულენტურ პერიოდში საპატრიარქოს და ზოგადად ეკლესიის მიმართ? რა არის ის, რაც მათ უნდა გააცნობიერონ, აღიარონ და რა არის ის როლი, რაც მათ შეიძლება შეასრულონ ამ კრიზისულ კონტექსტში? ძალიან მოკლე მოწოდებები, დავიწყოთ ზურასკენ. ძალიან საპასუხისგებლო ეპოქაში, პერიოდში შედის ქვეყანა და ერთადერთი, რაც შემიძლია ვთქვა, აი მოწოდების სახით, ეს არის, რომ თითოეულმა მორწმუნე მართლმადიდებლურ ქრისტიანმა გააცნობიეროს თვითონ, დაუკვირდეს, ერთხმაინს დაუსვას კითხვას, რომ რას ითხოვს მისგან მისი სარწმუნოება. არა ის, რომ ვინ რას ეუბნება მას, თქვა, იქნება ის მისი მოძღვარი თუ პატრიარქი თუ ეპისკოპოსი, არამედ რას ასწავლის მართლმადიდებლობა და როგორი პასუხი უნდა გაძლეს აი დღეს არსებულ გამოწვევებს. თქვა, იგივე აი დასავლეთთან მიმართებაში, პროდასავლეთ თუ ევროპა თუ საქართველოს როლი, მისი როგორც მოქალაქის, ასე ვთქვათ, ცნობიერება, როგორ უნდა, რამ უნდა განსაზღვროს, ამ სახარების ევრო პრინციპებს დაუბრუნდეს და აქედან ამოვიდეს. ეს იქნებოდა ჩემ ერთადერთი მოწოდება. და დაანებოს თავი ამ რაღაც ინსტიტუციურ გაგებას ქრისტიანობისა, რომ აი ინსტიტუტი, როგორცაც საპატრიარქოსი, განსაზღვრებდეს თითქოს მის რწმენას. არა, მის რწმენას განსაზღვროს სახარება პირველ რიგში და სახარების განმარტების მრავალ საუკუნოვანი საეკლესიო ტრადიცია. და ამას უნდა დაუბრუნდეს და მე უკვე ყველაფერი უფრო ცხადიდან ნათელი გახდება მისთვის, რა არჩევანი უნდა გააკეთოს. ამის თემაში ისეთ
მიწოთ მერიან. ესე იგი, ეკლესიის მიმართ ახლა მოწოდება ცოტა ხმამაღალი გამოთქვამია. ვიტყოდი უბრალოდ იმას, რომ ეკლესიის შიგნით არსებობს მრავალფეროვანი გამოცდილება. იქ მყოფი ადამიანები, ასე ვთქვათ, საკმაოდ გამოცდილებისა და სიბრძნის მქონენი არიან, შეაფასონ, ასე ვთქვათ, შიგნელი ვითარება. თავისი უარით მათ უკვე გასცეს პასუხები ფაქტიურად აი ამ მთავარ გამოწვევას და არაპირებენ, რომ თავი გამოაყენებინონ მთავრობას ან რომელიმე პარტიას. მოუწოდებდი ეკლესიის ნებისმიერ მრევლს, ასე ვთქვათ, ჩემს თანამემრევლეს, ესე რომ ვთქვათ, რომ იმოქმედოს სინდისისა და გონიერების ფარგლებში და ახსოვდეს, რომ თავისუფალი ნება და ამ საკუთარი თავისუფალი არჩევანის, ასე ვთქვათ, განხორციელება არის ღვთისგან ბოძებული ყველას დიდი ნიჭი, ამიტომ ნებისმიერი მათგანი არის ხატი და მსგავსი ღვთისა და აბსოლუტურად შეუზღუდავია საკუთარ არჩევანში. აი ეს მინდა, რომ მათ ესმოდეთ და არანაირად არ მისცენ საშუალებას არავის იმოქმედონ მას სინდისზე, არც ფულადი დახმარებით, არც დაშინებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩემმა კოლეგებმა უკვე კარგად გადმოსცეს ყოველივე. მე ერთ იმას დავამატებდი, როდესაც ზურამ მორწმუნეებს მოუწოდა ეს სახარებისეულ სიტყვასთან დაბრუნება და როგორც ორიენტირი სახარება ავიღო და არა კონკრეტული იერარქები ან საპატრიარქო ინსტიტუციები რელიგიური, თავისთავად ეკლესია პირველ რიგში არ არის რომელიღაცა კონკრეტული ორგანიზაცია, სტრუქტურა და ასე შემდეგ. ეს ამორწმუნეთა კრებული, ანუ ჩვენ პირველ რიგში ეს უნდა გავიაზროთ, რომ ეკლესია არის ერთობა მართლმადიდებელ ქრისტიანთა, სადაც სრული ეგალიტარიზმი სუფევს, მათ შორის გარკვეულ გამოწვევებთან მიმართებაში, ხო, როგორ პასუხს გასცემს, პასუხს სცემს არა მარტო საპატრიარქო, არამედ თითოეული ინდივიდი, პიროვნება, თითოეული მართლმადიდებელი ქრისტიანი, მათ შორის აი პოლიტიკურ გამოწვევებთან დაკავშირებით. და ამავდროულად საეკლესიო იერარქიამ უნდა გაიაზროს, რომ ის ვალდებულია და პასუხისმგებელია უშუალოდ ცალკეულ სამრევლოებთან, ცალკეულ სამრევლოს წევრებთან. და თუ როდესაც საუბრობდა ზურა, რომ სახარებისეულ იდენტობას უნდა დაუბრუნდეთ ამ ფესვებთან, ისევ და ისევ უნდა განვაახლოთ კავშირი და ამით ვიმოქმედოთ, მე საეკლესიო ცხოვრების ყოველდღიურობასთან მიმართებაში ვიტყოდი, რომ ჩვენ ქართველ ავტოკეფალის მამებს უნდა დაუბრუნდეთ, რომლებიც არიან შემოქმედი ზუსტად იმ საეკლესიო თავისუფლების, ინსტიტუციური სტრუქტურული თავისუფლების, რისთვისაც მათ იბრძოლეს და იღვაწეს, და სწორედ მათი ხასიათი და მათი ხედვები გავიზიეროთ და არა ის, რაც აწარმოა მაგალითად სტალინის რელიგიურმა პოლიტიკამ, რომელსაც ინერციით მიუყვებით დღეს და არის სრულიად არათუ არადემოკრატიული, ანტიდემოკრატიული და ანტიადამიანური რა თავისი ფორმებით, როგორც ის ურთიერთობს შიდა საეკლესიო და სახელმწიფოსთან თუ სხვადასხვა მიმართებაში. დიდ მადლობას გიხდით დღევანდელ დისკუსიაში მონაწილეობისთვის და დაგემშვიდობებით დროებით.